Şey programis biudjetim sleats esgamoba shearit 15.9 milioni lari. Dğis gomareobi dafinansebuli ari 6578 patsienti da tanxam dafinansebis sheadgina 11.9 milioni lari. Utskhoetshi gagzanuli ari 200 beneficiari da 3 milionamde 2 milion 899000 lariya dakharjuli. Bavshta onkohematologiaze 1 patsientze razes mogmartes dauqoneblu gadairitsxa 75000 ევრო და ამ პროგრამით არ დაკმაყოფილდა 2911 პაციენტის თხოვნა. მე შეგახსენებთ, რომ ეს რეფერალური პროგრამა არ არის სახელმწიფო ვალდებულება და არ არის არც საყოველთაო ჯანდაცვის, არც სამედიცინო დაზღვევის ნაწილი. ეს არის გამონაკლისი შემთხვევების მხარდაჭერა და გამონაკლისი არის ის, რომ თუ ეს სერვისი ვერ მიიღო პაციენტმა, უახლოესი ერთი თვის განმავლობაში დაკარგავს სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას. შემოსული განცხადებები და მოთხოვნილი თანხების სამჯერ აღემატება იმ ბიუჯეტს, რაც გვაქვს, ამიტომ პრიორიტეტებს განსაზღვრავთ ასე. და ნუ აი დახარჯულ თანხებზე და პაციენტების რაოდენობაზე უკვე მოგახსენეთ.